Namas juga megobrebom. Mevar Tata. Professionali balerina da Miss Kavkasia 2021 წლის ოფიციალური წამყვანი. დღეს მინდა მოკლედ გაგაცნოთ Miss Kavkasiის შესახებ. აპლიკანტები უნდა იყვნენ 18 წელს ზემოთ. ყველა კანდიდატი უნდა იყოს მინიმუმ 160 სანტიმეტრი. არ უნდა იყოს გათხოვილი ან განქორწინებული. Кастинги დაიწყება ივნისის ბოლოს. პირველი ლოკაცია კი გახლავთ ბათუმი. Регистрацииствуის ყველა აპლიკანტმა უნდა შეასოს Miss Kavkasiის ოფიციალურ Instagram გვერდზე არსებული ფორმა. Განაცხადის რეგისტრაცია უფასოა. Კანდიდატების შერჩევის შემდეგ დაიწყება ყოველკვირეული გამოწვევები, სადაც თითოეულ გოგონას ექნება შესაძლებლობა დაამტკიცოს, რომ ყველა დავალებას შესანიშნავად უკავდება. Საბოლოო გამარჯვებული იქნება ის, ვინც გამოირჩევა განსაკუთრებული ვიზუალური მონაცემებით, მაღალი მორალური და ეთიკური სტანდარტებით და შეუძლია ისაუბროს კაცობრიობისა და საზოგადოებაში არსებულ სხვადასხვა საკითხებზე. Flowing mane, you my lion. You standing guard.